ჰაი, მე ვიღებ, მე ვარ დავით ავაზაშვილი და ვიღებ ვიდეოს. დღეს გვყავს დავით ავაზაშვილი, თეოდორე მელაძე. თეოდორ მიესალმე. გამარჯობათ, დავით ავაზაშვილი. რაში ხარ შესული? პარკურში ხო? რა რამდენიმე თოვერი არის. რაში დაგიჯოინდი ბიჭო? შესვლა რამოდენიმე კარებია და შეგიძლია შესვლა. აი მოდი ამ პარკურით დავიწყოთ. ხო, ხუთივე შევასრულოთ. რამდენია რა ხუთი? კაი, წამო. კაი, ამ უნდა ვაჯი, უნდა ორ, გაჩ. კაი, წამ, წამ. გია შემაიხ. ამ ხუთს პირველი ნაწილი, ამ ხუთს მეორე ნაწილი, იმ ხუთს მესამე ნაწილი და ამ ხუთს მეოთხე ნაწილი. ლაიქზე ავალ მაგ შემთხვევაში. ჰა? დავდევთ მეორე ნაწილს. რამდენ ლაიქზე? კაი, კაი. კაი, გაჩერდი 10 ლაიქს. გაჩერდი. სამი, რა 10 ბიჭო? 3 2 15. დავაი. 15 ლაიქზე თუ ავალ მეორე ნაწილიც არის. აი წნელია 15-ზე ასვლა. რავი, 51 გამომწერეს, 15 ცოტა. დი, აუ შენი ეკრანი რომ მეხედოს ხე ცუდია. ვაიმე. რა კაი რა. ჯერჯერობით მეგიგებ. ჯერჯერობით მეგიგებ. თამაში როგორ ტროლავს ხარ? ჯერჯერობით მეგიგებ. ვახ, ჩემი კაი მე. ვაიმე რატომ მეგონა ჩავარდებოდი? მეც. ჯერჯერო ვახ. მაგარი ხარ ძმა იმენა. აუ ვერ დავხტი. ოი, ანუ კი არ უნდა დაველოდოთ მეხუთეზე. პირდაპირ უნდა შევიდეთ რა. არა, პირდაპირ არ გვინდა შევიდეთ. ანუ ცოტა ხო პირდაპირ უნდა შევიდეთ? ხო. აუ ანდაც ქულებზე იყოს გინდა? ხო. არა, არა, ბიჭო, თვითონ არ გვინდა ეგრე პირდაპირ წასვლა. ო დავით. მაშინ ქულებზე ვიყოთ. არ გვინდა უკვე ხო ქულებზე, ქულებზე. შეიძლება ფრი დავასრულო და ჯიგარი ხარ დავით. აუ მან არც ერთი არ გაგდებს. ეს გავლილი მაქვს. აუ ხო სადაა ეგრე? კაი, ხო გეხუმრე, არ მაქვს გავლილი. რა იყო რა ტილი დაიწყო. ვაიმე რა მის ჩავარდი. იეს. აუ ეს მეშინია არ ჩავარდე. მეროდი. ო! გადარჩა ტიპი. გადარჩი? მოკვდი. მოკვ ბიჭო, სულ ბოლოში ჩამოვარდი. მე დავხურე ძმა, მოვიგე. კაი, მართლა მოიგე? მართლა დახურე? ხო, მოგება მივიღე. კაი, რესპაუნი. ეხა მეორე 1-0. წავიდა. გაჩერდი? მაგრამ მაინც გაჩერდი ბიჭო, არ არა, არა. გამოდი. მოგება მინდა არა. კაი ხო. თუ არ ჩამოდი ბიჭო. ჩამოსული ვარ. ჩემ შიგნით დადეგე, ჩემ შიგნით. რა შენ შიგნით? 3 2 1. მე მეთმები მაგ გასასწორებელი და ვერ ვხედავ. რა თმები გაქვს გასასწორებელი? და შეიძლება წავარგო. ო მართლა ჩავარდე. აუ აუ ბიჭო ეს პარკური ნათამაშები მაქვს YouTube-ზე ვარ დადებული. ნათამაშები? კნკლ ვინ კნკლ იღვი ჭუჭული. ვინ მოიგო კუნკულ? და ამ წამს რამე შენთან ჩამოვარდი. რა? ხო ჩავარდი? არა, რამის. აუ ესენი მეზიზღება რო ქანაობს. ხო, ვინ ჩავარდე შენ. ოპა. თორე ვერ მოვიგებ. ეს პარკური ნათამაშები მაგ გონი. აუ რა ნათამა აუ. ომოლელელელო მაგ დადებ. აუ მეზიზღება ნუ ქანაობ. ჩეთერობით გავიარეთ ეს კედლები. ეს სწორია თუ არა? არა. აუ ძმა ჩეთერობით ვლინებს. კაი კაცო, მეც ეგრე გავიარე. იხუ ჭუჭული გავაძრე. მართლა შენ იხვის ჭუჭულ. რა მის ჩავარდი ბიჭო? აუ ეხა მართლა გაგხევცე მაშინ. იხვის ჭუჭული. აუ იხვის ჭუჭული. აუ ძმა, უკანა მყავს მასტი. აუ ძმა, მეზიზღება ესე. მე შენ პარკურისტი ხარ ძმა. რა ის პარკურისტი ძმა, წლები არ მითამაშია პარკური. ძმა, წლები არა, ისე კიდე ძმა. ძმა, ბოლოს როდის ვითამაშე აღარც მახსოვს. მოდი ძმა. შე კი, მიდი მან საჩუქარი გელო. იეს, დაწევის შანსი მაქვს. ვა, კრინ, ხმა კრინკი აუწიეს, ბრატ. ვა! მელოდი. აუ გასწრობანა რო არ იყოს ვაფშე არ ჩავარდებოდი. აი ჩავარდი, კაკაწარი, აი ეგრე. ფრე მორჩა, ფრე მორჩა. 2-1-ია. 1-1 რა 2-1. ბიჭო, ერთად დავასრულეთ. არა ძმა. ძმა, ერთად შევედი. ჯერ მე შევედი, მერე შენ შემოხვედი, არ მაინტერესებს. 1-1. შევიდა ძმა, სადაა ეგრე? გაჩერ სამი. ბიჭო, რო გაჩნდები ხოლმე, ერთად კაი მე ვითვლე, კაი? ორი, ხო. მე ვითვლი. ხო, წინ უდგე. მეგობრებო, რა ვიცი, ჩამithვა ეგრე ხო მოიცა, არ მაინტერესებს ძმა. აი ყველამ დაინახა რომ პირველი მე შევედი. ვერ მოვა, შენ გადაცემა, ფუ რა გადაცემა. შენ ვიდეოში ძმა. უწესობით თამაშობს, ძმა. ერთად შევედი და შენ კიდე მეუბნები, მე შევედი. პირველი მე შევედი, მერე შენ შემოხვედი. კაი, ხალხმა დაწერონ კომენტარში. კაი, 1-1-ია. 7, 7 რო ხო. 3, 2, 1. წუნ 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 წუნ. გამარჯვებას არაფერი არ აქვს. წუნ წუნ წუნ. გამარჯვებას 50 ხინკალი. 50 ლარი მაიტა. 50. არა! არა! შანსი მომეცა. აუ კიდე ჩამოვარდი. ოთხ. არა, არა შენი. აუ წავაგე. დავით, გადი მართლა. აი უწესობით რომ ეთამაშე, მოდი აი გითხრა კიდევ პასუხი. რა უწესობით, აბა უწესობით. აუ ფუ, აქ ყინულებია. აუ ჩავარდი ღმერთო, მაგა ჩავარდის ნეტა არაფერი არ. მე მეთქი რა, მეფხანება მოიფხან და წავალ. მოიფხანე? აუ ნეტა ისა რა ქვია ჩამოვარდი. აუ რა მარტივი, აბა. වන් ჰოპი გაეზრო ძმა. වන් ჰოპი გავაძრე. ვაიმე თვალები მეტკინა და დათო დაგინახე. არა, აუ წაგებული მაქვს. კი. ნაუ ნეტა შენც ჩამო. წაგებული გაქვს არ გინდა თამაში. მართლა. 2-1 გახდება. მოჩათული ამ რა ქვია ორ ხელს თუ მოვიგებ მორჩა წააგე. ორ ხელს თუ მოხვალ შენ სკოლაში. და შენ სად ხარ ვაფშე? ძმა ბოლოში. აუ გავა ეხ. ბიჭო კუ წუ წუ მე შეთერობით ვერ ითამაშ. აუ არ ითვლება ძმა მაშინ. აუ ჩეთერობა არ შეიძლება ძმა. ე ის როგორ ჩეთერობით, რა ქვია ის რომაა ხო იცი გზა უჩინაე რომაა. რო არ იცი როგორ უნდა მოხდე. ეკრანი რომ უნდა ჩაწეო, ხო იცი? ბიჭო, ორი წუთი ისა რა ქვია დაგირეკავ. ბებია მირეკავს. ბებო, გათიშა ძმა. მასტმა გათიშა. ორი წუთი ვოის ჩაუგდებ ბებია. ბებო, დედაჩემს ძინავს. დედაჩემის ტელეფონით ვიღებ აჰა. არ მაინტერესებს ამა თუ გავლა დაიწყო. ვიდეოს. ხო, აბა. ვაიმე ბიჭო, ეხლა შენს გამო შეიძლება გამაზრო. რაზე? რა ქვია, გამოვედი და ვაიმე ქალაქში. რა გამოხვედი? ბიჭო, რა შურს რო ამეც კიდე ჩამოვარდი ძმა, წეღან რომ გიპასუხე ჩამოვარდი. აუ, ძა! შენი ძისა ვარ. სადა ხარ? ქვევი. სულ? ხო. ჩამოგიხდი. არ ხო მიშველი. ჩამოგიხდი. დრონო რა იყო ზევით ხო? ჩამოუხტი. რა ჩახტი? ჩაგიხტი ძმა. მეთქი ძმა კაცია. დავიარე, ება,. არის მე? აუ ძმა. ახ, ეხლა უნდა იცადო, ეხლა შენდაჩენი არ გამოძებოდე. ე ძმა, არ მაინტერესებს. 3 2 1. ძმა იცი რა? რა? გელა ხარ? ხო. ძმა უთესობა დავი. არა ძმა, სამამდე დავითვალე, არ მაინტერესებს. შენ რო ძმა არ გამიგზადო მაინც უთესობა, აუ კარგად რა. ჩავარდი. შენ ხო არ გამოიწერო დავით ავაზაშვილი? აა არა ხო? შენი მოწინავე. სკოლაში ძმა კიდე მოხვალ ჩემთან რამე დამეხმარე ან რამეზე გაგხევ შუა. აუ! მერე არა ის კიდე შენ მიძახე იგი დამეხმარეო ძმა. წინ ვინ დამიძახა პური მომპარა დამეხმარეო. პური მომპარა გავიგე პური რომ მომპარა მაგრამ შენ წახვედი როდის თქვი? მიშველე მე. შენთვის როდის თქვი ეგ ძმა? დამეხმარე თუ რო ყვიროდი ჭყავილით. Jump like boom shakalaka boom ხარ იმენა. ის ბანძობა ვიდეო რო გადაიღე სკოლაში. მართლა ბუმ შაკალაკა ბუმ. Like boom shakalaka boom. დავით is აუ დავით you are cook. კაი, დღეს მეორე ხუთსაც გავივლით. დავითის ვიდეო აქ სრულდება მეგობრებო. მალე ხუთ წუთში დასრულდება, როცა დავხმარებ. არ დასრულდება. შემდეგი ხუთიც გასავლელი გვაქვს. შემდეგი ხუთი მეორე ნაწილს შენ უნდა გააკეთო. არა, არ მაინტერესებს, უნდა მოგიგო. ძმა სიცხამე წნევას ამიწევს და მერე ნახავ. შენ რო დაგბრალდება. კაი. ეხლა უყურე, სამჯერ უნდა მოიგო რომ მომიგო შენ. აუ ძმა, სადა ხარ ვაფშე გააზიარე? დახურე? როგორ დაუძარელია რა. გააზიარე ბიჭო. ძმა ტიპს უნდა დრო დამაკარგინოს. არა, დედა ძმა, მე სულ უკვე ვითავარ. აი ერთი. ჩემო უნდა ეგრევე წავალო. აუ ეს ამერიკაშია. აუ სად არის ჩემი კაი? ერთი ძლივს მოვიგე და 3-1-ია უკვე. ძმა, შენ გგონია წავაგებდი, ეგრე მალე რო დაითვლიდი, ძმა, შენ გეგონა წავაგებდი? ძმა, ეგრე შენ წინ დგებოდი და. შენ გეგონა წავაგებდი? ეხა რაც არ უნდა მიქნა მაგარი ვარ. მაგარი ხარ. სკოლაში გაგლახე მაგარი ხარ. ილოდები, პიხვი ჭუჭულო, ეს ვიდეო როდის დასრულდება, შენ პარკურს უყუროს ხალხმა შენ ძმა ნახე სადა ვარ მე უკვე. აუ, სად არის მასტი? ძმა, ვიდეო რო არ მოჭირს, ხანდე ნახვი ჩემი ყურებით. მიდი შენი ბანძობა. სლაპი მქონოდა პირველივეზე. შევიდე თუ არა ძმა? დამელოდე. ალა. მეგობრებმა გაიმარჯვოს. მეგობრებმა გაიმარჯვოს. მეგობრებმა გაიმარჯვოს. გელოდები, მიდი, კიდევ ჩავადი ერთ სულ. ეს რა არის? აი შევედი მე უკვე. არ შეხვიდე მეგობრებმა გაიმარჯვოს. მეგობრობამ არა ეს კიდე მეგობრებმა. კაი ხო ძმა. შემდეგი ხუთიც გასავლელი გვაქვს. შემო. დავაი დავიწყე ხა არ მაინტერესებს დათვლები. ეს სამი აი ძმა დაიწყო გაუბერა. არ მაინტერესებს. დავითვალო. არა. მოდი დათვლები აღარ იყოს ძმა, ძალიან დიდას წელა. მეგობრებო, უსამართლო ხომ არის მეგობრებო? არ არის. უსამართლო, აი ჩემას გიმართლო. უსამართლო არის დავითი. რა ქვია, უწესოდ ითამაშე, თვითონ მოიგონა წესები და მაგ წესები. ჩემი ვიდეოა, ჩემი წესები. ბარში ვიყავ, ბარში. ძმა, ჩემი ხო, ეგრე თუ გაწყობდა ძმა, გეთქვა აქამდე. ძმა, ჩემი ვიდეოა, ჩემი წესები. შენი ვიდეო და შენი წესები სად არის ძმა? შენზე მეტ გამომწერიანი იუთუბერია. ძმა, შენ ვიდეოში გაქვს შენი წესები, ძმა და ჩემ ვიდეოში მაქვს ჩემი წესები. შენზე მეტ გამომწერიანი იუთუბერს როგორ ელაპარაკები ეგრე? აი, კაცო. 666 წერი და შენ კიდე მებლატავები რა. კაი, კაცო, შენზე ძლიერს. ძლიერი კი ხარ, გავიგე, მაგრამ ჩემ ტელეფონს თუ ჩაგაზენა თავში მოკვდები. ო, კაი კაცო ძმა. იმ დღეს რომ მე მექრებოდი, თოფს მოვიტან და გესვიო. ფანტი მიყვარს. არა, შენ დედა გამოფარ ბალახვანში. შენი დედა ვნახე ბალახვანში დავექ. სკოლის მერე მაგარი გაილახება ერთი ვიღაც. ძმა, იცი ვის ვაუბნები? ეს ბლოკი რომ შენი დედა ვნახე ბალახვანში მეთქო წითელ ბლოკს რო ვუხდი. ვაიმე თეოდორ. დედა თეოდორ. ჩემ სახლში მესტუმრა. აუ. Let's do this. მეგობრებო, მეგობრებო, ხო იწერ ვიდეოს. ო. მეგობრებო, თუ უწესობით თამაშობთ, გამოიწერეთ არა თუ არა. გამოიწერეთ. შემოდით ეთერში. თამაშობს არ გამოიწერეთ მეგობრებო, დავით საერთოდ დავით არ უწესობით უთამაშობთ. ძმა, დავიწყე მე უკვე სადა ხარ? უწესობა იყო. თეთრში შემოდი, მე დავიწყე უკვე. დამოდი ძმა! Jump. წავიდა! ახლა წავედი ვიდეოდან მე, აბა ჰეი ძმა. ეგრე უწესო თუ გინდოდა თამაში. მოდი ძმა, შემოდი რო. სანამ მე ვითვლი. აუ, ითვლი. კაი, 3 2 კაი, შენ იმოძრავე და სამი, შენ იმოძრავე 3 2 1. Jump like boom shakalaka boom. ჭუჭულო, აუ. ძმა, უწესობა. ჩახტა ძმა. მეგობრებო, არ გამოიწეროთ ამ უტვინო ბალაღის არხი. აბა, ჰე, აი ბოლო ვიდეო არის ჩემთან, ჩემი ბოლო ვიდეოა შენთან ყოფნის რა. კაი კაცო რა მითხრა. თეოდორე, რა კი კაი გიგონია ცხოვრებაში ძმა? მეგობრებო, გამოიწერეთ არხი. ამ ბადური არ გამოიწეროთ არხი? ეს გავიდა ვაფშე. დღეს ამ ხუთს მე გავივლი და შემდეგ ნაწილზე იქით გადავალ. ეხა იმიტომ გავაკეთე ეს. მეგობრებო, ვეჯიბრებოდით, მაგრამ აი უწესობამ გაჭრა და რა ვიცი ძმა. მოკლედ ჰაკერობა იმარჯვებს რა. ამ ვიდეოში ორი მეტრო დაშორებით ვდგავარ და ის კიდევ 1 2 3-ია უკვეო. ძმა, აი ხა აი ამ ვიდეოთი უნდა გვეჩვენებინა მე და თეოდორის როგორია ჩეთერობა. არა თეოდორ? რა ჩეთერობა არა მე. ეხა ძმა არ ვიჩეთერე? რა იჩეთერე? რა? ხო ვიჩეთერე. აი როგორია ჩეთერობა? როგორია? ე შიგლე! რა ხდება ძმა? ეს YouTube-ს უყურებს, მოკლედ დისკოტეკაშია. ამას კინტრაობა. მოკლედ, ნახე, ეხა მეორესაც გავივლი უცებ. მეგობრებო. გათიშე, აუ, გაგითიშავ რა. ხალხო, უკვე ანუ ამ ვიდეოში უნდა მინდოდა მენახებინა როგორია ჩეთერობა. ძალიან ბევრი ხალხი ჩეთერობს რა. და მეთანხმებით. და ეხა მე და თეოდორემ გაჩვენებთ როგორია ჩეთერობა. აი ეხა მაგალითად, აი ეხა თქვენ თავი წარმოიდგინეთ თეოდორის ადგილას. რომ ეგრე ეჩეთერა თქვენ მეგობარს. ჩემი აზრით. აი ეგეთი ჩეთერები ცოტა უნდა ისა დაისაჯონ. მოკლედ არ იჩეთეროთ თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები. მოკლედ, მართლა აღარ იჩეთეროთ. ძალიან ცუდია ჩეთერობა. ტყუილა მოკლედ თამაშს აზრიც აღარა აქვს, არა მუღამიც არა აქვს, არაფერი არა აქვს. მუღამი კი არა ვაფშე თამაში ტყუილად ჩართია, აი უნდა გახვიდე რა. აი ეს ჩეთერობა შეიძლება, მაგრამ აი ხა ისა ეხა წეღარას გავაკეთე, აი ეგ არა. და ანუ გირჩევთ არა. აუცილებლად არ უნდა იჩეთეროთ. აბა თეოდორეს ადგილას წარმოიდგინეთ თავი. ხო ცუდია? რა თქმა უნდა ცუდია. ეხა დანარჩენ სამსაც გავივლი და მერე მოხდება დისკოტეკა. თეოდორეს აღარ უნდა მონაწილეობა. დიიღალა საწყალს, სკოლაში იყო, მე არ ვიყავი და ორი ვიდეო ჩამაწერინა. წარმოგიდგენიათ? ვახ, ჩავარდი. რადგან ჩავარდი, არ უნდა იჩეთერო, ეგეთ დაიმახსოვრე.. ისე გამოიწერეთ არხი რა. მე მართლა ესე ჩეთერი არა ვარ. ცხოვრებაში არ მიჩეთერია. ბაგები არ გამომიყენებია არაფერი. უბრალოდ ეხა განახეთ ჩეთერობა. მოკლედ თეოდორეს ეხა გადაურეკავ და იმედი ჩემ ვიდეოს კიდე აღარ ჩათავს. რაღაც რა მცხვენია ჩემ ვიდეოს თვალწინ რო უყურებს. რა? არაფერი ძმა ვლაპარაკობდი და ბოლოს ჩამოვარდი. მოკლედ ეს აღარ მინდა უკვე ნახევარი რო გავია. მეგობრებო! ეხა უხსენი ხალხს როგორია ჩეთერობა. მეგობრებო, გათიშული ქონდა აი ხო უწესობაა ხალხო, უწესობა რა. ხო, რა თქმა უნდა უწესობაა, მაგრამ ეხა ამით ვანახე თეოდორემ არ იცოდა რომ განახეთ როგორია ჩეთერობა. რა არის ძმა ჩეთერობა? ეგრე ძმა, როდისმე მიჩეთერებია? კი, ბევრჯერ. როდის, აბა როგორ? გუშინ წინის. პარკური ძმა წლები არ მithამაშია რა, მიჩეთერია. მოკლედ ხალხო, არ მიჩეთერია და იჩეთერა ხალხო. მე უნდა დავითვალო. შენზე უმცროსი კი არა და უფროსი გამომწერი კი არა. იუთუბერი არის 666 გამომწერიანი და შენ კიდევ 51 გამომწერიანი. ბიჭო მე убედავ მაგას. ეხა ძმა მაგას როგორ უბედავ? მოკლედ ნერვები მომიშალა გაუთიშე. ვახ კიდე ჩავარდი. მოკლედ ხალხო, ეხა თეოდორე აჭრილია ცოტა ვერ არის, მაგრამ ამ ვიდეოთი განახეთ ჩეთერობა. მეორე ნაწილი დაიდება ხვალ. ოღონდ შეიძლება ბატონი ნიკოლოზი შემდეგ ნუ ერთი ჩემი ძმაკაცი ნიკოლოზი ჩართო ამ ნაწილებში. მოკლედ და რავი რა ვქნა. უცებ ამ ლაბირინთსაც გავუვლი. ნუ ეხა იმას გონია რომ მართლა ვიჩეთერე, მაგრამ სინამდვილეში ანუ უნდა მენახებინა თქვენთვის ჩეთერობა. ნუ მეორე ნაწილი ხვალ დაიდება. მაგრამ ისა რა ქვია, ხანდახან რომ წამეშლება ხოლმე. ისე თუ გინდათ მერე ვითამაშო. რამე აი ისეთი რა. მოკლედ დამიწერეთ რა ვითამაშო. ნუ ეს თუ მოგეწონათ, ეგეც დამიწერეთ. მერე ნიკოლს აღარ შევაჯიბრები. მოკლედ, ავდივარ. Jump like boom shakalaka boom. ისე თეოდორისთვის ცუდ ხარი ბანძობები დადეო და ეგ სინამდვილეში მოვატყვე. ისე თუ გინდათ მერე ვლოგები ხანდახან დაიდოს, გამოიწერეთ არხი რაღაც ელოდებით. Jump like boom shakalaka boom. That's three. ოპ ჰოპ ნანინა ნანა ჰოპ ნანინა ესეც გავიარეთ. შემდეგი არის მესამე ხო გავიარეთ, მეოთხე. Jump like boom shakalaka boom boom. აუ იცით რა, მოდი ჯობია. ძალიან დიდი ის გამოვა, რა ქვია, ვიდეო. აი რამდენი წუთი ავიღებ განახოთ. 24 წუთი ვიღებ. ხალხო, 24 წუთი. ძალიან ისა რა ქვია, დიდი ვიდეო გამოდის და ის ორი ვითომ გავიარე მოკლედ. შემდეგი ნაწილები თუ გინდათ 15 ლაიქზე ავიყვანოთ ეს ვიდეო.